ტრამპმა გაამჟღავნა ბომბი, რომლითაც ირანს ყველაზე მეტად ეშინოდა. ომი შეიძლება აუიაიერიშიდან გადავიდეს რეჟიმის ტერიტორიაზე ორშაბათს 2026 წლის 18 მაისს. თეთრი სახლი დგას მძიმე გადაწყვეტილების წინაშე. ირანში სპეციალური ოპერაციების ძალიგზავნის ვარიანტიც აქვს. მისია მიმართულია მაღალგამდიდრებული ბირთვული მასალისკენ, რომელიც შესაძლოა სტრატეგიულ ობიექტებში იყოს დამარხული. დელტა ძალა ამ საუბრის ცენტრში აღმოჩნდა, რადგან ეს არის დანაყოფი, რომელიც მზად არის მაღალი რისკის საიდუმლო და პირდაპირი მისიისთვის. და მხოლოდ შეგახსენებთ, რომ ეს იგივე დელტა ძალაა, რომელმაც ნიკოლას მადურო დააკავა კარაკასში 2026 წლის 3 იანვარს. როდესაც ამერიკული სპეციალური ძალები ვენესუელაში შევიდნენ, მათ დიქტატორი ხელისუფლებიდან ჩამოაშორეს და ბრალდებებზე პასუხის გასაცემად წაიყვანეს. შეერთებულ შტატებში ტრამპი არ საუბრობს ჩვეულებრივ დიპლომატიურ ზეწოლაზე, არამედ იმ ჯარზე, რომელიც უკვე გამოიყენეს მტრის ლიდერზე საკუთარ ტერიტორიაზევე ზემოქმედებისთვის. ეხლა ყველაფერს გეტყვი, მაგრამ ჯერ ახზე უნდა გამოიწერო, რომ ინფორმირებული დარჩე. ინფორმაცია რეალურ დროში, საუკეთესო ჟურნალისტური ხარისხით. უკვე სანდოობის სტანდარტად მიჩნეული მილსონ ალუესი არის ის ნიშანი, რომელიც აჩვენებს, რომ ტრამპი მხოლოდ თეირანს არ ემუქრება. ის მაგიდაზე დებს შეზღუდულ ქირურგიულ შეჭრას და განსაზღვრულ მიზანს. ირანის რეჟიმს არ მისცეს ბირთვული მასალის აღდგენის ან დამალვის საშუალება. და სიტუაცია კიდევ უფრო გამწოვდა მას შემდეგ, რაც New York Times-ის მიერ დასახელებულ წყაროებზე დაკრიტნობით გავრცელებულმა ინფორმაციამ აჩვენა, რომ შეერთებული შტატები და ისრაელი ემზადებიან ირანზე შესაძლო თავდასხმების განახლებისთვის. ეს შეიძლება უკვე ამ კვირაში მოხდეს. დამოკლებაში ასევე ნათქვამია, რომ ეს მზადებები ყველაზე ინტენსიურია მას შემდეგ, რაც აპრილის დასაწყისში პაკისტანის შუამავლობით ცეცხლის შეწყვეტა გამოცხადდა. ამასობაში თავდაცვის მდივანმა პიტ ჰაქსეტმა განაცხადა, რომ ვაშინგტონს აქვს გეგმა საჭიროების შემთხვევაში ესკალაცია მოახდინოს. ტრამპმაც ასევე მკაფიოდ აღნიშნა, რომ ირანის რეჟიმი უარს ამბობს წინა შეთანხმებების აღიარებაზე და რომ გამდიდრებული ურანი უნდა გამოვიდეს თეირანის ხელიდან. ყველაზე ფეთქებად ნაწილად ითვლება ხმელეთიდან შესვლის შესაძლებლობა. განხილული მისია არ იქნება ფართომასშტაბიანი შეჭრა მთელი ირანის დასაკავებლად, არამედ სპეციალური დანაყოფების ოპერაცია, რომლის მიზანია გრძნობიარე ზონებში დამარხულ ბირთვულ მასალამდე მიღწევა, ხოლო გარშემო სამხედრო მხარდაჭერა უზრუნველყოფს ოპერაციის დაცვას. აი რატომ ჩნდება დელტა ძალების სახელი ამ ოპერაციასთან ერთად? ეს დანაყოფი არ ერთვება სიმბოლურ მოქმედებებში. ისინი მოქმედებენ მაშინ, როცა ამერიკის მთავრობა თვლის, რომ სამიზნე კრიტიკულია. დრო მცირეა და მტრის მოქმედების დაშვების რისკი უფრო დიდია, ვიდრე ოპერაციის რისკი. სამხედრო ხელისუფლება აღიარებს, რომ ასეთი მისია შეიძლება მსხვერპლით დასრულდეს, რადგან ის გულისხმობს მტრულ ტერიტორიაზე შესვლას, შესაძლო დაპირისპირებას ირანულ ძალებთან და სამიზნის გარშემო დაცვის აუცილებლობას. ანუ ტრამპს ჯერ არ უბრძანებია დელტას დანაყოფისთვის იმ კარში შესვლა, მაგრამ კარი უკვე ოთახის ცენტრშია მოთავსებული. ირანმა დარტყმა იგრძნო ჯერ კიდევ მაშინ, როცა პირველი ნაბიჯი მიწაზე არ გადადგმულა. ირანის სახელმწიფო ტელევიზიამ ეთერში წამყვანები გამოუშვა სტუდიაში თოფებით, რომლებიც საუბრობდნენ იარაღის ძირითადი მოხმარების სწავლაზე და ომში მონაწილეობის აუცილებლობის შემთხვევაში მზადყოფნაზე. ეს თავდაჯერებულობას არ გავს, ეს შიშს გავს. პროპაგანდის ფორმით ორგანიზებული რეჟიმი, რომელიც ყოველთვის აკონტროლებდა საკუთარ მოსახლეობას, ახლა ცდილობს სამოქალაქო მობილიზაციის სახის წარმოჩენას. თითქოს თავად საზოგადოება იყოს ფარი ამერიკელების შესაძლო შემოსევის წინააღმდეგ. ეს რეაქცია აჩვენებს პანიკის მასშტაბს თეირანში. რეჟიმმა იცის, რომ დაბომბვა ზიანს აყენებს, მაგრამ სახმელეთო ოპერაცია საუბარს ცulis, საჰაერო იერიში ანადგურებს სტრუქტურას, სპეციალური ძალების შესვლა კი სხვა რამეა. ეძებენ დოკუმენტებს, მასალას, მეცნიერებს, ობიექტებს და ამტკიცებენ განსხვავებას. ეს სასტიკია. თუ ტრამპი მართლაც დაავალებს ოპერაციას ბირთვულ მასალაზე, ირანი დაკარგავს კომფორტს, რომ ყველაფერი ბეტონის ქვეშ დამალოს და შემდეგ მსოფლიოს უთხრას თითქოს არაფერი მომხდარა. სპეციალური დანაყოფების ყოფნა ნიშნავს, რომ ვაშინგტონი პრობლემის უშუალოდ მოგვარებას ცდილობს და არა მხოლოდ შორიდან ბომბების ჩამოგდებას. ტრამპმა ასევე გაზარდა საჯარო ზეწოლა. მან დაწერა, რომ ირანისთვის დრო იწურება და ირანის ლიდერებს სწრაფად უნდა იმოქმედონ, წინააღმდეგ შემთხვევაში სერიოზული შედეგებით დაემუქრა მათ. ან თეირანი მისცემს რეალურ გარანტიებს ბირთვულ მასალაზე, ან შეერთებულმა შტატებმა შეიძლება მუქარა სამხედრო ქმედება დაქციოს. ჯაშუშებზე ნადირობა ამ სცენარს კიდევ უფრო აფართოებს. FBI $200,000 სთავაზობს იმ ინფორმაციას, რომელიც მონიკა ვიტის შეერთებული შტატების საჰაერო ძალების ყოფილი კონტრდაზვერვის სპეციალისტის დაჭერასა და გასამართლებამდე მიიყვანს.
ის ბრალდებულია ირანში გაქცევასა და ეროვნული თავდაცვის ინფორმაციის რეჟიმისთვის გადაცემაში. 2019 წელს წაუყენეს ბრალი და დღემდე მიმალვაშია. ეს საქმე განსაკუთრებით მძიმეა, რადგან ის ამერიკულ საიდუმლოებებს, სადაზვერვო ქსელებს და ირანის მტრისთვის შესაძლო პირდაპირ დახმარებას ეხება. ეს ნადირობა კრიზისისგან განცალკევებით არ მიმდინარეობს. ის აჩვენებს, რომ ვაშინგტონი ირანს ერთდროულად ორ ფრონტზე ებრძვის, ბირთვულ და ჯაშუშობის ფრონტზე. მეორე მხრივ დონალდ ტრამპი ზეწოლას ახდენს, რომ ამოიღონ ან გააუნებელყონ გასაიდუმლოებული მასალები. მეორე მხრივ, FBI ცდილობს მიაგნოს პირს, რომელსაც ბრალად ედება სენსიტიური ინფორმაციის გადაცემა რეჟიმისთვის. შეერთებული შტატები მხოლოდ თეირანის სამხედრო შეჩერებას არ ცდილობს, არამედ სურს დაშალოს ის ქსელიც, რომელმაც ირანს ამერიკელების მეთოდების გაგებაში დაეხმარა. ირანის რეჟიმი ცდილობს პასუხი გასცეს ზღვაში. ირანის ეროვნული უსაფრთხოების საკითხებთან დაკავშირებულმა პარლამენტარმა განაცხადა, რომ თეირანმა მოამზადა მექანიზმი ჰორმუზის სრუტეში მოძრაობის განსაზღვრული მარშრუტით კონტროლისთვის და სპეციალიზებულ მომსახურებებზე გადასახადების დაწესება. მისი თქმით, მხოლოდ იმ კომერციულ გემებსა და მხარეებს, რომლებიც ირანთან თანამშრომლობენ, ექნებათ სარგებელი. ეს ეკონომიკური და პოლიტიკური ზეწოლაა. თეირანი სურს სისუსტე მუქარად აქციოს. რეჟიმი შეშინებულია ახალი თავდასხმების რისკით, სახმელეთო ოპერაციის შესაძლებლობით და ამერიკის მიერ მის ბირთვულ ობიექტებზე დაკვირვებით. უკან დახევის ნაცვლად ის ცდილობს ხარჯი შეუქმნას გემებს, კომპანიებს და მთავრობებს, რომლებიც ამ საზღვაო გზაზე არიან დამოკიდებული. ეხლა განხილული შეჭრა არ არის ნელი მარში, დროშებით და დედაქალაქის ოკუპაციით. ეს არის ზუსტი შეღწევა, რომელიც მიზნად ისახავს ბირთვული მასალის მოძიებას და ირანისთვის ქაოსის თავშესაფრად გამოყენების აღკვეთას. ეს არის პოლიტიკური ბომბი, რომელსაც დონალდ ტრამპი აგდებს თეირანზე. ის არ საუბრობს მხოლოდ ბაზებზე თავდასხმაზე, ან შენობების განადგურებაზე. ის აყენებს ვარიანტს, შევიდეს გამოიტანოს ის, რაც საინტერესოა და დატოვოს რეჟიმი ირანისთვის ყველაზე საშიში აქტივის გარეშე. ეს არის სტრატეგიული დამცირება. რევოლუციური გვარდია შედის ამ გათვლაში. როგორც ირანული წინააღმდეგობის მტკიცე ბირთვი, ის აკონტროლებს სამხედრო სტრუქტურის გადამწყვეტ ნაწილს, გავლენას ახდენს ბირთვულ პროგრამაზე და ინარჩუნებს რეჟიმის ყველაზე აგრესიულ პოზიციას. თუ თეთრი სახლი მიხვდება, რომ ამ ჯგუფს შეუძლია სცადოს მასალის დამალვა, ნაწილების გადატანა ან დროის მოგება, სპეციალური ძალების ყოფნა ხდება პირდაპირი პასუხი. დონალდ ტრამპს არ უნდა, რომ ირანმა მოლაპარაკებები თეატრად აქციოს. მას სურს ზეწოლა იქ, სადაც ყველაზე მეტად ტკივა, მასალაზე, მეთაურებზე, ჯაშუშობის არხებზე და რეჟიმის ბლეფის უნარზე. შემდეგი ნაბიჯი დამოკიდებულია თეთრი სახლის პოლიტიკურ გადაწყვეტილებაზე და ირანის რეაქციაზე მომდევნო საათებში. თუ რეჟიმი გააგრძელებს დროის გაწევას, ჰორმუზის მუქარას და სახელმწიფო ტელევიზიას გამოიყენებს მოსახლეობის ომისთვის მოსამზადებლად. მიწის ოფცია უფრო აქტუალური ხდება. დელტა ძალა ამ სცენარში არ ჩანს. შემთხვევით ის ჩნდება იმიტომ, რომ მოწმინება ამოიწურა, უნდობლობა აფეთქდა და ვაშინგტონი ეხლა ირანის ბირთვულ პროგრამას ასე ეპყრობა. სამიზნე, რომელსაც უნდა მიაღწიონ და არა მხოლოდ დაგმობილი. სიტყვით გამოსვლაში. მე ვარ მილსონ ალუესი, საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი და ჩემი მიზანია ყოველდღე მოგაწოდო ჭეშმარიტი ინფორმაცია. სიახლეების ბულები ვიდეოს აღწერაშია. დაუტოვე ლაიქი ამ ვიდეოს, გამოიწერე არხი და ბოლოს გადახედე კომენტარებს, რომ კიდევ უფრო ჩაერთო ჩვენ საზოგადოებაში. მილსონ ალუესი. ამინ.